დილა მშვიდობისა ხალხნებო. 7 საათია. გილოცავთ ნაქეიფარო ხალხო ახალ წელს. აჰა. ეხა ჩამოვედი. ნახევარი საათია ბუდელნიკმა დარეკა და არ შემოხვიდით ჩემო ლამაზებო აქ არა წადით. ხო და ძალს მე ვარ და ძალს ეს საათი. ადექი არა გეზარება ცოტა ხანიც იყავი მანანა, არა გეზარება, მაგრამ სხვა გზა არ არის უნდა ადგე. გადით ჩემო ლამაზებო, ეხა საჭილს გაჭმევთ თქვენ. გაიქცეთ. რაღაცა ქარივით არის და ცივა. მომდენა სკამები აღმოჩნდა ჩემო, ვეღარ გავიჯიდალაგებ. იმიტომ რომ უნდა დავრეცხო ეხლა ჭურჭელი. ჩამოვედი დაბლა წუხელი 3:30 იყო რომ დავწექი. იოანეს და ლაშას მეგობარი იყო ვაკო და იოანე და ლაშა და გააგრძელეს ქეიფი გიტარით. ხო და ნაბეღლავი მეკუთვნის მე მგონი თქვენ რა სიტყვით. არ დამილევია გეფიცები, აი თქვენ რომ მოგილოცეთ, ეგ იყო და ეგ. აი ყვავილები დაგვსვით. არ დამილევია წვეთი, ოღონდ მართლა. უნდა მოვგავ რა. უბრალოდ ისა კუჭის რელაქსაცია გავაკეთოთ. საჭმელც არ მიჭამე, სხვათა შორის ისეთი არაფერი. აი ეს რო კილო და ეგ მამალი შევჭამე. და მაგის დედა, ოღონდ ის იყო საცივი პონტში და რა უხერხული საჭმელია ეს საცივი, ღმერთო ჩემო. იწყებ ნაზად და ყურამდე ხარ გასული. ხო და ეხლა ჩამოვედი რომ რამდენი დავისხე? ჩამოვედი რომ წარმოვიდგინე. აბა გადით გარეთ, აქ არ დამრჩევს გადი. გადი, გადი, გადი. რომ ყველაფერი დასაბინავებელი და ლაშას ვუთხარი რომ ყველაფერი დატოვე მეთქი და ძირითადად ამ ოთახში როდესაც ქეიფია მით უმეტეს რომ ცივა, ანუ ზამთრის პერიოდში გამოვკეტავთ ხოლმე კარებს და ვტოვებთ ყველაფერს გარდა პურის. პურს ვიღებთ ხოლმე, რომ არ გახმეს, მაინც პურია. და ეხლა ჩამოვედი რომ სანამ სამსახურში წავალ მეთქი ყველაფერი ისა ვქნა და საჭმელი დავაბინავო საჭმელებში ყველანაირი და რაღაცა. და ჩამოვედი ახლა დაბლა და ვერ გავიგე როდის დაწვა ლაშა. შეხედე. დებშებით ჩანგლები ჯამში და ყველაფერი აულაგებიათ. აულაგებიათ ლაშას და იოანეს. ხო და აი ეს არის. ეხლა უბრალოდ უნდა კუხნაში გავიტანო ყველაფერი აქედან გავრეცხო, მერე აქ გამოვუსვა, იმიტომ რომ დღეს სავარაუდოდ გააგრძელებენ კიდე სანამ მოვალ. დიასახლისი ლაშა იქნება. ხო და ასე. ეხლა ეგ ჯამში ნარჩენები არის რაღაცები. ამეებს გადავუნაწილებ ძაღლებს, კატებს და დავიწყებ გარეცხვა. კაია რომ საჭმელზე საფიქრალი არაფერი არ მაქვს. რასაც უნდა შეჭამენ და დალევენ და გამოძინება დიდად არ მეყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არა ვარ დაღლილი, დასვენებული ვარ და 3:30-ზე დავიძინდი, რომელია 7-ია ეხა. ეხა თუ დროს ვლაპარაკებ, ისე მოვა წასვლის დრო, რომ რა ვიცი. 8:15 წუთია. დღეს ნახევრისთვის გავდივარ, ასე რომ დაახლოებით 10:15 წუთი მაქვს ყველაფრისთვის მოვასწრო. უხმაუროდ უნდა გავაკეთო. მატორიდან წყალი გადავაერთე ისე 24 საათიანი ცოტა მოდის და მატორი რო არ ვახმაურო რა, ისე დავრეცხო ჭურჭელი.. წავედი და თუ მალე დავრეცხი, ანუ იმაზე მოვალ ყავაზე, ყავა დავლიოთ და ისე წავიდეთ. თუ ღვასწავეთ. ასე მეძინა ხალხნო. აი ეს. უბრალოდ თმა მქონდა გაშლილი. ეხა ისევ შევიკარი. მე რა კარგი ეს ქუდი. ამით ხო წავალ სამსახურში, ანუ დღესაც მანქანით მიდივარ, ჩემი ძმა მიდის. ამით ხო წავალ და ამით წავალ. უბრალოდ არ მინდა ძალიან ისე ვქნა, რომ ახალი ქუდია და არ მინდა რეცხვაში გაიწელოს. აი მე ხალხანო გუშინ ხელებზე დაყრილი მქონდა. არ ვიცი. ანუ რომ მოვედი არაფერი და მერე. აი ესე სულ მქონდა, აი რო იტყვი გახორხლილიო, სულ წვრილად მეყარა აი ეს. ხო და ვიყურე, აი ოდნავ რამდენიმე წერტილი მაქვს ეხლა და რაღაცა მაზი მქონდა, რაღაცა დერმა, რაღაცა არ მახსოვს ადრე იყოს ხო. ის წავისვი. აბდულ შაჰილი მქონდა ხელები, ანუ ვიზუალი ისეთი მქონდა, რომ ვპრიალებდი, მაგრამ ნახეთ, სულ ჩამიცხა და ძილის წინაც უნდა წამესვა, თეონამ მითხრა ძილის წინაც წაისვიო და ისა. და მოვიწყდე. სულ ხო ხუთი მიველი საწოლამდე. მოკლედ, აი ხა ამას ავიწევ, იმიტომ რომ როდესაც საქმეს ვაკეთებ, აი ამის ესეც ზემოთ უნდა იყოს, აი აქამდე უნდა იყოს ყველაფერი. იმიტომ რომ მერე ძალიან ცუდი შეგრძნება მაქვს. მართალია ცივა ეხა და გარეთ ზემოთ ქვემოთ არა. წინ და უკან მოვიარო. რა რა ვშავ, რას ისა. ესე. აქაც გამოусმევ. მოკლედ შემიძლია სამსახურში სრულიად დასვენებული წავიდე, რომ სახლში რომ მოვალ, ყველაფერი იქნება მზად, გაკეთებული და თუ რამეს იხმარენ, თვითონ მიხედავთ. თუხელ გუშინ ბარბარემ დამილაგა სახლი, სანამ საქეიფო წავიდოდა და გუშინ მოვიდა პირველი საათისთვის, კლასმა იქეიფა, ახალ წელს ერთად შეხვდნენ. უბედნიერესი. საკმაოდ კმაყოფილი, ანუ მიუხედავად იმისა, რომ მეცხრე კლასელები არიან და ყოველ დღე აქვთ კლასელებს ერთმანეთთან ურთიერთობა, ბავშვების ურთიერთობისთვის აუცილებელია სკოლის გარეთ შეხვედრა. ექსკურსიებიც ცოტაა. მით უმეტეს აი ამ დროში, როდესაც ძირითადად აი გაჯეტებთან აქვთ ურთიერთობა და რაღაცა ტელეფონებში, კომპიუტერებში და ასე შემდეგ, ანუ ურთიერთობა აკლიათ. და როგორიათ რო იცნობენ, არ იცნობენ და აი ესეთი გუშინდელი რა სიტუაციაც იყო, ძალიან ეხმარებათ ერთმანეთთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ თავიდან რო დავიწყეთო ერთი ნახევარი საათი სანამ ჭამდითო, ცოტა აი ცოტა რაღაცნაირად ვიყავით, ანუ სხვენოდათ რაღაცა და რა თქმა უნდა მშობლებთან ერთად იყვნენ იქ ყურადღებოთ არ იყვნენ, მეც ვიქნებოდი სავარაუდოდ გუშინდელი დღე რო ყოფილიყო. ხო და თუმცა სამსახურიდან რომ მოვიდოდი, მერე წავიდოდი. მაგრამ აქ სხვა სიტუაცია იყო და სტუმრები მყავდნენ მეც. ხო და ისა მერე დავიწყეთ დროს ტარება და მოვიდა ბედნიერი. ყელი ცოტა მტკივა სიმღერისაგან. აი რო ტანცი-მანცების დროს რომ მღერიან ხოლმე და მოკლედ კმაყოფილია რა და ბავშვებო ესა სკოლის გარეთ ურთიერთობა აუცილებელია ერთმანეთთან, იმიტომ რომ ერთმანეთს სულ სხვა თვალით დაინახავთ ერთმანეთს, ვიდრე მერხი. ანუ სკოლაშიც რა თქმა უნდა, მაგრამ სკოლის გარეთ ურთიერთობა უფრო კარგად იცნობს ბავშვებს, აყალიბებს ერთმანეთთან და კარგია რა. და გუშინდელი დღე იყო ბარბარესთვის ეგეთი და ძალიან ბედნიერი მოვიდა. წავედი ხა ხალხნო, 10 საათი, 10 წუთია გაგანებ და ცოტა ჭურჭელს მივრეცხავ და მოავალ იცი, ყავა მოვადუღოთ და თუ მოვასწარი ერთი 10 წუთიც იქ ვიჭურავთ. კაი? კაი. ისა. ეხა აბა არ დაიკარგო სამსახურის დღეებში რო იკარგები ხოლმე და ვეცდები ყოველ შემთხვევაში ერთი ვიდეოთით მაინც მოვიდე. დროებით წავედი, ხა წავიღო ეს რაღაცები და მოვალ ერთ ალბათ ნახევარ საათში წესით. ნახოთ რას მოვასწრებ ნახევარ საათში. ეხლა არის 20 წუთი და ესე იგი 8-ს რო დაკლება 10 წუთი მოვალ. წავიდე. ვერ ვასწრებ ყავის დალევას. მე სველი ხელი დავადე იმას ვიდეო თვალს. მოიცადე? 15 წუთია ცხრისა, ზუსტად 15 წუთში უნდა ვიყო მზად. ამ 15 წუთში უნდა ჩავალაგო რაღაცა საჭმელი, რასაც იქ წავიღებ და დილით ცოტა შევჭამთ და ყველაფერი მოვრჩი ხალხნო, კუხნა, გამოგამე, გამოვასუფთავე, გამოვწმინდე. ჭურჭელი სულ დავამთავრე, ერთი ვერ ვალაგებ მარტო. ხო და აქ დავტოვებ. ხო, ეს ცოტა აპასნი არის, ეს უნდა დავაწვინო. ეს სასმისი ერთ-ერთი. აი აქ დავდებ. საერცხის მანქანაზე არ მიყვარს ზოგადად რაღაცების დალაგება, მაგრამ მაინც საერცხის მანქანა რა და პირსაწმენდი მიდევს და მერე მიდევს ჩაისტილო, რომ რა ვიცი, ფსიქოლოგიურად დავიცავ იმით, რომ და ისეთ იცი როგორ არის, ისეთ კი არ ვაშრობ. იქ დავაპირქვავი და იწურა რა და მთლად არ იყო ისე გამშრალი და იქიდან გადმოვალაგე, ანუ აქ სისველე საერთოდ არ აქვს. ვერ იდები ხოლმე, რომ საერცხის მანქანა არ გამიფუჭდეს და არ დაჟანგდეს და რაღაც. ხო და მოდი ხალი დიდ იმას შევდებ აქ და ცოტა საჭმელს ჩავალაგებ და ყავას იქ დავლევ არ აქვს, შავ რა მაინც დილით რომ მივიდივართ ყავას ვსვამთ ხოლმე, უბრალოდ მე მინდოდა რომ აქედანვე ცოტა გამოფხიზლებული წავსულიყავი. მაგრამ არა უშავ რა. ანუ გამოფხიზლი, რამდენი ხანია ვრეცხავ. ეხლა მინდა როგორ ჩავალაგო რა ჩავალაგო. რა ფევქნა. იცი რა მინდა? ეს ქვაბში რომ ჩავალაგო ყველაფერი ცოტ-ცოტა. ჭადებს ჩავალაგებ, აი ესე. ასე. ცოტა ბლინჩიკებს ჩავალაგებ, გვერდზე მოვუდებ ბლინჩიკები თუ ენდობებათ კიდე შეიწვავენ. ტაფა არ გავრეცხე გუშინდელი ბლინჩიკების. აი ასე. აქ რა არის? არა, ამას ვერ წავიღებ. ისე გავითხუდე, რომ მგონი შანსი არ არის ვერ წავიღებ. კიდე რა შეიძლება რომ აი ესე გვერდზე მოუდო რა და მიირთვან. აქ რა მაქვს? რაღაცა ბლინჩიკი რა ყველგან ბლინჩიკია. ხო, ბადრიჯანი მაქვს. ბადრიჯანი. აი ესე ჩავალაგებ და ასე წავიღებ. ისე რომ აი ნუ ავხადოთ და ესე სუფთად ვჭამოთ რა ეს. ეხლა ერთი ბოთლი მაქვს გასარეცხ, მაგას უცბად გავრეცხავ და გავექცევი. გიორგი მითხრა რომ ცოტა ადრე გავიდეთო, არც ქათმებს გამოუშვებ და არაფერი. აი, ლაშა მიხედავს რო ადგებიან. მე ყველაფერი მოვრჩი. ბარბარეს კიდე ვიტყვი რომ ოთახებს მიხედოს. უაი. მოდი აქ, მოდი აქ. ასე. რა ვიცი, რამე შეიძლება კიდე წავიღო. ცოტა ხაშლამის ნაჭერებს წავიღებ და რა ვიცი, რა ესე რაღაცა და უნდა ვიჩქარო, უნდა ვიჩქარო. დანარჩენი სანამ წავალთ, ჩაცმულ-დახურული ეზოში რასაც მოვასწრებ, ის გადავიღოთ თუ მოვასწარებ. მზად ვარ. უბრალოდ ჩავიცმევ ეხლა. ამაზე ესეთ ვერ ჩავიცო. პანჯარახი რატო მაქვს ამას გადაკეტილი? всё, პეჩიანთია. დავამთავრე რა. ჭურჭელს არ ვდარდობ, შეიტანენ. მთავარია დავამთავრე. მთელი გამოგვა გავიცანი. ესეც პირსაწმენდია თუ ტილო. ეხა ჩავიცო რო არ შემცივდეს მე. აი აქ მაქვს კურტკა. და ჩემი ბოტები ჩავიცო, ჩემი ბოტები. ჩემი ბოტები და. კაია მაგალითად, როცა მიდივარ ხოლმე სახლის ტანსაცმლით. აჰა, ამას აქ დავდებ. ეს ნაგავია. ეს. ესეც ესე. მორჩა მე მზად ვარ. ანუ ჩემ ძმას არ დავაგვიანებ და ეხლა რასაც მოვასწრებ, იმას გავაკეთებ. აი ესე. ეს კატებს დავუსხი გუშინ და არ შეჭამეს, ამიტომ ეხლა კუდასთან გადავიტან. პატარა მამალს სპეციალურად არ უშვებ, იმიტომ რომ ის იცის მერე. წიოკობს, არ ჩუმდება, ყიყლიყო, ყიყლიყო. წაიღებს ხოლმე ტვინს და სძინავ ყველას გვიან და ვიძინებ. იყოს ცოდოები აი. და არც ეხლა დიდად სახარბიელოა მინდი, არ არის რომ გამოუშვა ეგ მანდ. ეხლა კატებს წყალს დავუსხავ. გადი გოგო, გადი. აი ესე. რადგან ლაშა სახლშია და დღეს მე მგონი სკოლაში არ მიდის, გუშინ პედსაბჭო ჰქონდათ. მიხედავს ნატი არა მაქვს. წყალი გავუსვათ. კარგად ჭურჭელმა წყალმა პატივი, ანუ მატორის წიო კი არ დამჭირდა და აი ესეც ეს. მოდით ბავშვებო, თქვენ ნაჭმები ხართ. დანარჩენს მიხედავი რო ადგებიან. მზად ვარ. აბა სად არის ჩემი ძმა? ჩანთაც მზად მაქვს. ყველაფერი მზად მაქვს. დავხუროთ კარები. აი ესეთ ფორმით. ხო არაფერი მრჩება ხალხო. რაღა უნდა დავრჩეს პრინციპში? ტანსაცმელი იქ მაქვს. კურტკა მაცვია. ქუდი მაფარია. საგზალი აქ მაქვს. არაფერი. ჩემი ბავშვებიც აქ არიან, რომლებიც აი ესე დილა ადრიან სუცემთან არიან ჩემი ბავშვები. დედამ ფიები აჭამა. ვაიმე ჩემი თილი გოგო. დედას პატარა გოგო, ფუმფულა გოგო. ეს არის აბეზარა, ეს უკნავის. ვაიმე, ბრჭყალები. რა გააკეთე ქალო? რა გააკეთე ქალო, ცემა გინდა? ჩემო ტკილო. ცხვრის ნახევარია ნინოს წამალმა დარეკა. მე, ჩემო სიხარული. მოდი შენც გაკვეცაო და ჩაგეხუტო. ჩემი პაწაწინა გოგო, ჩემი მწვანე თალება გოგო. ვიღაცა მომწერა YouTube-ზე კომენტარებში, რომ კატა გვინდაო და წავიყვანთო თბილისში ცხოვრობ და Facebook-ზე მომწერეთ და ჩამოგიყვანთ, ჩამოგირბეინებთ თბილისში ვარკეთილთან შემიძლია ჩამოგიყვანოთ. არ შეიძლება ბიბილოზე კმენა. არ შეიძლება. აი მე ოღონდ ეს ძალიან თილი არის, ეს ჩემი ბავშვია, ხო, ჩემი ბავშვი. აი მაგ კურტკა შენი დახევა. შენი დახევა ყავდა გოგო. მეთკინა. ონავარო, აი ეკლერივით ხარ, აი ჩატიკრული, შეიძლება მოაკამებ რა. ვიცი მოპატე. აი მე, ჩემო ტკილო, ღიპი ნახეთ რა. გუშინ თევზი მოუტანე და მიირთვეს. აი მე წავედი ხალხებო, დაგემშვიდობებით ეხლა, რასაც მოვასწრებ იქნებ ჭურჭელი შევზიდო, სანამ გიორგი მოვა და დროებით.